Batumში ქალაქური თამაშები დაიწყო ტურნირის ამ ეტაპს მოიცავს. Პროექტში მონაწილეების ასაკი და პროფესია შეუზღუდავია. გამოიცანი ფილმი, ინტელექტუალური და ლოგიკური კითხვების კონკურსი, ლოგომანია, მსოფლიო ცნობილი ფირმების ლოგოების გამოცნობა, სპორტული აქტივობები, ძველი ქალაქის ხედების პოვნა. Მონაწილეები ერთმანეთს ამ და სხვა აქტივობებში გუნდებად ეჯიბრებიან. Თითოეულ ეტაპზე დაგროვილი ქულები გუნდს საფინალო თამაში გადაყვება. Საქალაქო თამაშები 20 ივნისამდე გაგრძელდება. Sportisa da akhalgezobis sakmeta departamentis akhalgezobis sakmeta sferos khelshetsqobis programis maglebshi imerteba khalakuri tamashebi khalakuri tamashebshi tavis roze registratsia gamotsxada da registrebuli kina sul 11 gundi anu da akhobit 93 akhalgazda aghreshuli tamashi daizqeba dges da gagzeldeba 20 ivnisis chatkhrit sul 3 etapi monatsileps ase rotkvat daivaleba svada svas sportuli interaktivuli da shemetsnebti davalebebis shesruleba fikrop ro zogadat am proektis mizani programulat aris isro ქალაქის ნობადობა ავამაღლოთ, მივიცეთ ახალგაზრდა საშუალება იმისა, რომ ზაფხულში ცოტათი გაერთონ. პირველად ღებულობთ მონაწილეობას ამ ღონისძიებაში. Ძალიან მოგწონს, ძალიან კარგი პროექტია. მივიღებთ მონაწილეობას როგორც საგანმანათლებლო აქტივობებში, ასევე სპორტულ აქტივობებში, როგორც არის ფრიზბის თამაში, რასად როდის და ასე შემდეგ.